მინდა ახლა სტუდიაში მოვიწვიო სტუმარი, რომელიც ძალიან ბევრჯერ არის ჩვენთან ამყოფი, რეჟისორი ნიკოლოზ ხომასურიძე, რომელიც კიდევ ერთ ახალ ფილმს იღებს. შემოვიწვიოთ სტუდიაში და მანამდე შევახსენოთ მაყურებელს მისი წინა ფილმი „ექვთი მეხუთის კაცი“, რომელშიც შენ გაქვს ძალიან საინტერესო პერსონაჟი განსახიერებული, ეკო, აღარ მახსოვს პერსონაჟის სახელი, თუმცა ყოველას ნანახი გაქვს და ახლა უკვე ახალ გამარჯობად, ახალ როლშიც კი ხილავთ, ვინაიდან ისე თქვენი ტანდემი უნდა მიხილოთ. ეს ჯოზეფინა მიურატის როლს ასრულებ ექვთიმეში, ბედნიერივად ამით. ნიკოლოზ, მოგესალმები, რაღაცა იმიჯი გაქვს შეცვლილი. აბსოლუტურად, თან აეს რაღაცა ულვაში, წვერი. რაღაცა ძველ ქართულ პერსონაჟს დაემსგავსებ. გამარჯობა თქვენ. გამარჯობა. ასევე მაყურებელს და კი, ანუ გადავწყვიტეთ, რომ ანუ როგორ არის ისე, როდესაც ექვთი მესეც როდესაც ვიღებდით შენ რაღაც გარკვეულ წილად, რაღაც ის იმ ისტორიის ეპოქის გმირის ხასიათის ნაწილი უნდა გახდე აუცილებლად რა, ან შეეცადო და ეხლაც გადავწყვიტე, რომ რაღაც არის შესაძლებელი, რომ ჩვენს გარკვეულწილად უკეთესობისკენ შევიცვალოთ, ასე ვთქვათ, იმ ისტორიის ეპოქის გააზრება შევძლოთ და ეს შენზეც აისახება იმ გზაზე, რასაც გადიხართ და სწორედ აი მამა გაბრიელთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ისტორია ვიძიეთ, შევისწავლეთ, რაც არ ვიცოდით, არის პირადად მე რაც არ ვიცოდი და სწორედ ამიტომ დავიწყეთ ის მსვლელობები, რაც ახლა ჩვენ უკვე მესამე გზა გვქონდა, რომელიც მან 12 წლის ასაკში გაიარა და ძალიან საპასუხისმგებლო გზა არის ეს. მის შესახებ მხატვრული ფილმის შექმნა, ის იყო უდიდესი მოღვაწე იყო პირველ რიგში და ასევე სალოსი, რომელიც გააზრება ჩვენი საზოგადოებისთვის ჯერჯერობით რთული არის, იმიტომ რომ მხატვრული ფილმი თან არ გადაღებულა რა, ასე ვთქვათ და თან ის არის, მასთან შეხება ძალიან ბევრ თანამედროვე ადამიანს ჰქონდა, ვინც ჯერ კიდევ ცოცხალია, ბევრი ისტორიის მოყოლა შეუძლიათ და მისი ბავშვობიდან გარდაცვალებამდე ისეთი სულიერი სიმტკიცის, ბრძოლის და კასტმოყვარეობის სიყვარულის ისტორიაა ეს, რომ აუცილებლად უნდა იქნას ეკრანზე გაცოცხლებული და ძალიან ბევრმა ქართველმა და ანუ უცხოელმა მაყურებელმა, ქრისტიანმაც, არაქრისტიანმაც უნდა ნახოს, იმიტომ ეს არ არის მხოლოდ სასულიერო პირის და მოღვაწის ისტორია. მე ვფიქრობ, რომ ერთგვარი მართლმადიდებლური კუთხით საქართველოს ისტორიაში და არა მხოლოდ საქართველოს ისტორიაში, შეიძლება მთელ მართლმადიდებლურ სამყაროში ერთგვარი რაღაცა ისტორია არის მამა გაბრიელის ცხოვრება, ისეთი მნიშვნელოვანი ისტორია და თან ახლა ჩვენ ექვთიმეზეც ვისაუბრეთ, ახლა ამ ფილმის გადაღებებს იწყებ ცოტა ხანში და შენ რაღაც მისია გაქვს თითქოს, რომ აი ღვაწმოსილი ქართველები ვთქვათ, აი საერო კუთხით ექვთიმე იყო ერთ-ერთი გამორჩეული პერსონაჟი, პერსონა, ადამიანი საქართველოს ისტორიაში, მან ძალიან ბევრი გააკეთა ამისთვის, ასევე მამა გაბრიელი ქართული მართლმადიდებლობისთვის, დღემდე აი მამა გაბრიელს ყველაზე ისე წმინდანად მოიხსენებს ბევრი ვთქვათ თუნდაც მორწმუნე ადამიანი და შენ რაღაც მისია გაქვს, რომ ეს ყველაფერი გადმოიტანო ეკრანზე, გააცნო ფართო საზოგადოებას. აი რაღაცა ეს მისია, არ ვიცი ხეს როგორ, უფრო ჩემი ძალიან დიდი სურვილი არის ეს, იმიტომაც წავედი მე ლოს-ანჯელესში კინოსკოლაში უმაღლეს დონეზე შემესწავლა ეს პროფესია, რომ ქართული ისტორიები გამოიცოცხლონ, ის ისტორიული სასულიერო გმირები, მოღვაწეები, რომლებიც ჩვენ ძალიან კარგი მაგალითები შეიძლება იყოს ჩვენი ცხოვრების და ამას ვცდილობთ და ძალიან რთულია მართალი გითხრა, მხარდაჭერა ძალიან აკლები არის პირადი სახსრებით, ადამიანების გაერთიანებით, მოქალაქეების, აი ამ მხრივ ეს ნაბიჯ-ნაბიჯ ხორციელდება, მაგრამ თავარია ბოლომდე იბრძოლო, არ მოეშვა და აუცილებლად ყველაფერი შესაძლებელია ამ ცხოვრებაში. თავარია შენი მიზანი, ოცნება გქონდეს, დაუღალავი შრომა და მონდომება და აუცილებლად ყველაფერი შესაძლებელია და გააზიარე სიყვარული. გააზიარე, აი ნიკოლოზს უნდა რაღაცის თქვა და მეც თუ შეიძლება მაჩვენე ეს პასპორტი, რომელიც წამოღებული გაქვს, უცებ ვიტყვი ნიკო ბოდიში და შემდეგ შენ დაუსვიკითხვა. იმდენად პატრიოტია ნიკა ხომასურიძე, რომ მას არ მოსწონს საქართველოს, რომ მოიხსენიებენ თქვა სხვადასხვა ქვეყნებში სხვანაირად და სულ თვლის, რომ საქართველო უნდა იყოს საქართველო და ესეთი პასპორტის ჩასადები აქვს, სადაც საქართველო აწერია ინგლისურად.
ინგლისური ასოებითაც, ანუ საქართველოს პასპორტი და ქართველიან. ესე ამბობს ხოლმე ჯორჯიანის ნაცვლად ქართველიან, ნუ რუსულ ახლა იმაზე აღარ საუბრობ. თუ ყავს შერჩეული მსახიობები და ვთქვათ მამა გაბრიელის როლს ვინმე ითამაშებს თუ ეს რაღაცა დრამატურგიულად როგორ გადაწყვეტ? როგორ არის ცი ეს ჩვენი ახლა რამ შემოქმედებით ჯგუფთანაც მოლაპარაკებები მიმდინარეობს, ვინ შეიძლება აი ძირითადი ბირთვი იყოს, დაახლოებით ერთ კვირაში გვექნება წარდგენა და იქ გამოჩნდება ახაც მიმდინარეობს შეთანხმებები საკონტრაქტო. დღეს ვერ დაგისახელებ თვითონ მსახიობსაც ერთ კვირაში შეგვეძლება. ოღონდ თავარი გმირი ვინც შეიძლება იყოს, ის ცოტა მოგვიანებით გახდება. აქ მხოლოდ მსახიობებზე არ არის, თვითონ ანუ ჯგუფში ვინც იქნება მოაზრებული. აი წინა ფილმში ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რომ რეზოჩხი ქვიშვილი იყო, იმიტომ რომ თქვენ მაინც ახალი იყავით კინოსფეროსთვის და ნდობა უფრო რეზოჩხი ქვიშვილისადმი იყო და მერე დანარჩენი წამოგე კიდაც და ამხელა საქმე გააკეთე და ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ის არტისტები, ვინც იქნებიან თქვენს ირგვლივ შემოგვიერთდით. გეთანხმები, რეზომ არაჩვეულებრივად გააცოცხლა ექვთიმე თაყაიშვილი და ახლაც მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი, ანუ ეს ფილმიც როგორ მოვიდა, იცით, ბევრმა ადამიანმა საქართველოსა და საზღვარგარეთიდან მითხრა, რომ აუცილებლად იფიქრა, რომ ამა გაბრიელზე გადაიღო მხატვრული ფილმი, იმიტომ რომ ანუ ეს ჩვენი მიმართულებაა და აქედან დაიწყო ეს ამ იდეის განვითარება და განხორციელება და ახლაც აი როგორ ეს რაღაც გარკვეული ნიშნები იგზავნება რა, ანუ ამა გაბრიელი ისეთი განცდა გვაქვს თითოეულ ჩვენთანაც, ან თითო მსვლელობის დროსაც, ამ საქმის კეთებისასაც, რომ ჩვენთან არის რა, ჩვენ ხარს გვიჭერს ასე ვთქვათ და ის რაღაც გარკვეული ნიშნები მოვიდა, ვინც შეიძლება ყოფილიყო მსახიობი. ნახოთ ახლა ჩვენ გავივლით აი ამ და გადაღებას როდის გეგმავთ? საერთოდ რა ავადაზეა გათვლილი ეს პროექტი? როგორც 26 აგვისტო არის მამა გაბრიელის დაბადების დღე და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ ამ დღეს დავიწყოთ გადაღებები. მანამდე ფინანსური ტექნიკური საკითხები უნდა მოვაგვაროთ. რაც ისეთი მცირე დრო არის, მაგრამ ჩვენ აი ისე ვართ, რომ ხარდამჭერები უნდა შევიძინოთ და თანამოაზრეები ამ პერიოდში და აუცილებლად 26 აგვისტოს შევძლებთ, რომ დავიწყოთ გადაღებები. აი ფილმი ექვთიმე რაღაცა ძალიან ქართული ხალხის მხარდაჭერით მოხდა ამ ფილმის გადაღება და ასევე ბერი გაბრიელის ფილმიც, აი რაღაცნაირად ეს ქართული ხალხის მხარდაჭერით უნდა იყოს გადაღებული. არსებობს Facebook-ზე ჯგუფი, ახლა გამოჩნდა ჩვენს ეკრანზე, გვერდი უფრო სწორედ, სადაც შეგიძლიათ ნახოთ დეტალური ინფორმაცია. აქვე არის ანგარიშის ნომერიც, სადაც თქვა თუ თქვენ გინდათ რომ მონაწილეობა მიიღოთ ამ ფილმის გადაღებაში, შეგიძლიათ თანხები ჩარიცხოთ. მე მახსოვს ექვთიმეს გადაღებებზე მართლა გვეგონა შეშლილი კარგი გაგებით ნიკოლოზი, იმიტომ რომ რაღაც ბოლო წუთში საიდან რაღაც მოდიოდა ეს რესურსები. ჩვენ ერთად ვიყავით პარიზშიც, ლევილშიც გადაღებებზე, რეზოჩხი კუშული რომ ახსენეთ, საოცარი იყო აი ამ კაცს რომ ვაკურდებოდი როგორ ემზადებოდა როლისთვის და მე უცბად მასთან ერთად რომ ვთამაშობდი, რაღაც ჩემი პირველი როლი, აბსოლუტურად არანაირი გამოცდილება ამ სფეროში. და ნუ ჩემთვის წარმოიდგეთ რა მხოლოდ სიამოვნება იყო, მაგრამ თვითონ გადაღების პროცესში და ფილმის მზადების პროცესში აი ეს რესურსი თანხების უცბად მოდიოდა წამებში და ამ ყოლაფრის რეალიზებას ისიახტე და ნიკოლოზი რომ აი ესე წავედით საფრანგეთში, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი კადრები გადავიღეთ ლევილში, სადაც ცხოვრობდა ექვთიმე თაყაიშვილი, გავაცოცხლეთ, იქ ყოლაფერი მოვიარეთ, ყოლაფერი აი ეს კადრები კახეთში არის გადაღებული. და ნუ აი ბერი გაბრიელიცზეც ფილმი ფიქრობ ძალიან ძალიან კარგი იქნება და ესეც მნიშვნელოვანი ძალიან დღეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეროვნული სულისკვეთების და აი რაღაც ერთობის გამონახვა და ბერი გაბრიელი არის ამისი საუკეთესო მაგალითი. ის არა მარტო სასულიერო პირია და ის ანუ მკიცე სულის მოღვაწე, არამედ სისტემასთან, აი საბჭოთა სისტემასთან დაპირისპირებული არის და არაჩო სასწაული ამბები აქვს გადატანილი მას და ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა იქნას ნაჩვენები და ასევე მისი სალოსური მოღვაწეობა, რომელიც საზოგადოებამ უნდა გაიცნოს როგორ ხდება, იმიტომ რომ იმ პერიოდშიც, როდესაც ის ცხოვრობდა, საერთოდ ვერ ხდებოდა მისი გააზრება, მისი დაფასება და იგივე შეიძლება დღესაც ჩვენს ვიყოთ ამისი ანუ შემსწრეები, ასეთი სალოსური მოღვაწეობის სხვა ბერების და ჩვენ ვერ ჩვენ შეიძლება ვერ ვაცნობიერებდეთ ამას და
აი გვინდა რომ ყველაფერი მაქსიმალურად საუკეთესოდ გადმოუცეთ, შემდეგ კიდე გვექნება ჩვენ აუცილებლად. და აუცილებლად გელოდებით სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, მართლა ძალიან კარგი საქმე და ბოლო-ბოლო ქართველი ხალხი გაიგებს იმას, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. მადლობა ნიკოლოზ, წარმატებებს. მადლობა. სიყვარული. დიდი მადლობა ნიკოლოზ.